მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რამდენად ახლოს ხართ ან შორს ჩანაფიქრისგან? ნახოთ აბა. ანუ ვიმეორებ, რამდენად ახლოს ხართ ან შორს ჩანაფიქრისგან? ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ორაკულს. ლენორმანის ორაკული გაიშლება თქვენთვის. და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ისეთი ინფორმაცია მოვიდეს თქვენთან მიმართებაში, რომელიც ძალიან გამოგადგებათ, რომელიც პირდაპირ მინიშნება იქნება თქვენთვის და პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც იწერს ჩემს არხს, ვისაც აქვს გამოწერილი, ვინც მიყურებთ და ვინც მისმენთ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული, ლენორმანის ორაკული თქვენს სიახლოვეს. რამდენად ახლოს არის თქვენთან ჩანაფიქრი, ხო? ყველას გვაქვს ახალზე ჩვენი გეგმა, ჩვენი დასახული მიზანი. ნახოთ, რამდენად ახლოს ხართ თქვენ აი ამ ჩანაფიქრთან. ლენორმანს უყვარს აი ესე დაწყობა, ესე უნდა დაეწყოს და მერე ვკითხულობთ ხოლმე. ესე. შემდეგ ესე. ოთხრიგად დავაწყობ. მარჯვენა ხელი დაილოცოს, რას ვიკლავდი თავს. არა, რა არის, იცით, მარცხენა ხელი უკავშირდება მარჯვენა ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს და ქვეცნობიერი უფრო მარცხენა ხელიდან მოდის, იმიტომ რომ მარჯვენა ტვინის ნახევარსფეროდან იკითხება ქვეცნობიერი უფრო კარგად. ხო და ტაროს არკანებს მარჯვენა ხელით დავაწყობ. საერთოდ მარცხენა ხელი და ისე მაქვს სუსტი. ჩვეულებრივად არავარცაცია. აი ესე. ეხლა გადმოვატრიალებ მარგანებს. რამდენად ახლოს ხართ ჩანაფიქრისგან? აქ ჩანს ახლა ესეთი სიტუაცია. რაღაცის მიმართ ძალიან ისე არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული, ხო? არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, კი ბატონო, გეგმაში გაქვთ რაღაცა, მაგრამ ბოლომდე არ ხართ დარწმუნებული. აი ეს აფუჭებს საქმეს. ყველაფერს აფუჭებს ეს, რომ საკუთარ თავში არ ხართ დარწმუნებული. ადამიანს ყველაფერი შეუძლია, თუ ის მტკიცედ არის თავის რწმენაში. ნახეთ, პერსპექტივაში სიმდიდრე, ფინანსური სარგებელი, ფინანსური მომავალი, ფინანსური წარმატება, მზის ენერგია, რომელიც აგრეთვე წარმატების ნიშანია, სიძლიერე, ენერგია, მხნეობა. მაგრამ აქვე ამოვიდა როგორც წყალქვეშა დინებები, როგორც გამაფრთხილებელი არკანი, ჯვარი, რომელიც ერთგვარი კარმული არკანია, რომელიც გაფრთხილებთ, რომ იქნება წარმატება, იქნება წინსვლა, იქნება თქვენს მიზნებთან მიახლოვება, მაგრამ ფრთხილად იყავით, რომ გაითვალისწინოთ რაღაცეები. რვიანის ხმლები ამოვიდა. აქ შეიძლება ისეთი სიტუაცია აღმოცენდეს, ისეთი სიტუაცია იყოს, შეეჩეხოთ, რომ რაღაცნაირად მოგეჩვენება თითქოს ჩიხია. მაგრამ ნუ დაიბნევით, ეს არის თქვენი გზა, თქვენი გზა არის და ნახეთ შემდეგ რა ხდება. ეს არის ათიანის თასები.
ათიანის თასები და ცხრიანი სამყაროს ციფრი, აგრეთვე მეგობრულობა. Ай ам сакмештан დაკავშირებით თქვენი მეგობრული დამოკიდებულება და პირიქით ეს საქმე თქვენთან მიმართებაში არის მეგობრული, მეგობრულად გესმით. Არის კიდევ გასაღები, რაღაცა გასაღებს იჭერთ ხელში. Ეს არის, ეს გასაღები არის არ ვიცი, რაღაცა საშუალება თუ რაღაც შეგიძლიათ, რაღაც დიპლომატიური მიდგომა თუ რაღაცა იცით თქვენ, რაღაცა გასაღები ხელთ გიპყრიათ და იცით აი ამ საქმის საიდუმლო, რაღაცა ბერკეტი. Ай, რაღაცა კოზირია თუ რაღაცა, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ რომ აი გახსნათ აი ეს გზა წარმატებისკენ, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ყველაფერი კარგად უნდა აწონოთ და გაზომოთ, გესმით, და ისე გადადგით ნაბიჯი შემდეგ. აი, აქ ჩანს კიდევ წერილი, რომელიც ინფორმაციას შეიცავს. ინფორმაციას. ეს არის შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები, ეს არის კონფლიქტური არგანი. არ არის გამორიცხული, რომ აი ამ წარმატების გზაზე და ბუნებრივიც არის, რომ იქნება, რა თქმა უნდა, რამდენიმე ესეთი დაბკოლება, რომელიც თქვენ უნდა გადალახოთ. აბა ისე ვარდი უეკლოდ, ვის მოუკრეფია, შემობატონო. ნახეთ, შვიდიანი ხმლები. აი ეს თქვენ უნდა გადალახოთ. ეს იქნება რაღაც ისეთი ინფორმაცია, რომელიც არიყოს არ გესიამოვნებათ, მაგრამ აქვე ჩანს, რომ ამას კისერს მოუგრიხავთ თქვენ, ჩვენი ვრად კარგად. შემდეგ ჩანს სიხარული, გამარჯვება. ეს არის რომანტიკული. თქვენს პირად საკითხებში გამარჯვება და სიხარული. ვინ არის ქალბატონი, რომელიც იცით რა არის, თან თქვენს გვერდით არის. თან რაღაცნაირად თითქოს ეშინია, რომ ვაი თუ აი ამ გზაზე ფეხი არ გადაგიტრიალდეთ და აი რო თქვენ თავისი დარიგებებით და თავისი შეგონებებით ღლით და ენერგიას გაცლით, იმიტომ რომ ეს ნერვიულობს ეს ადამიანი. მე არ ვიცი, ეს დედა, ბებია თუ ვინ არის, ქალბატონია ვიღაც. ახლა ნახეთ, მოდის ახალი ამბავი, ახალი და დასაწყისი. ეს იქნება რაღაცის დასაწყისი. ახალი სიტუაცია, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა მოდის, კარგი, სიკეთე, მატერიალური კეთილდღეობა. ეს შეიძლება იყოს აგრეთვე ესეთი სასიხარულო ინფორმაცია, რომელიც აი რო იტყვიან, სანამ საქმე დაიწყება, რომ აი ესე შეტყობინებას რო გაუგზავნიან, რომ აი შენ ასე და ასე, შენ გეკუთვნის ეს და ეს და ამას მოყვება შემდეგ დიდი რაღაცა სიხარული და გამარჯვება. თქვენი ემოციური ცოტა და გადაღლილობა ჩანს, ემოციური, და არ გაგიკვირდეთ, რომ ცოტა წამლობა დაგჭირდეთ. პატარა მკურნალობა. თქვენს გვერდით დგას თქვენი, არ ვიცი, მეორე ნახევარია თუ, მე მგონი უფრო მეორე ნახევარი. ესე იგი, თუ თქვენ ახლა მამაკაცი მისმენთ, მაშინ მისთვის იქნება მამაკაცი მეორე ნახევარი. თუ ქალბატონი მისმენთ, მაშინ არა, თუ მამაკაცი მისმენთ, მაშინ ქალბატონი იქნება თქვენი მეორე ნახევარი. და თუ ქალბატონი მისმენთ, მაშინ მამაკაცი. მოკლედ, ოჯახის შექმნაც ჩანს აქ. მე არ ვიცი ხო, თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული, რამდენად ახლოს ხართ ან შორს ჩანაფიქრისგან. აქ ჩანს ოჯახის შექმნაც. თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ როგორც ფინანსური საკითხების მოგვარება, რომელიც ჩვენივრად კარგად გვარდება და წესრიგდება, და ბოლოს ოჯახის დაოჯახება, ასე ვთქვათ, დაოჯახებაც გაქვთ ჩაფიქრებული. და დაოჯახებაც კი არა, ჯერ ფინანსური საკითხის მოგვარება გაქვთ და მერე დაოჯახება. გესმით, რაღაც აი ფინანსური საკითხის გაძლიერებას ფიქრობთ. შემდეგ რა ხდება, აბა ნახოთ ერთი. ხო, ეხლა რამდენად ახლოს არის ეს? რამდენად ახლოს არის ეხლა ეს სიტუაცია თქვენგან? რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს, რაღაცა მოვლენები უნდა მოხდეს, აი ეს დაბრკოლებები, რაღაცეები, კარმული არკანი ამოვიდა სოციუმში თქვენი ურთიერთობა. შემდეგ ეს გასაღები, რომელსაც თქვენი იჭერთ ხელში, და ეს გასაღები, რომ არის ნამდვილი ბერკეტი, რომელიც თქვენ გზას გაგიხსნით აი ამ წარმატებისკენ. შემდეგ ეს უტყუარი წარმატება, რომელიც მოქრის თქვენკენ, და ეს იქნება ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდის დაწყება.
და აი როგორც რაღაც מחარობელი, აი რომელიც ისი შეგატყობინებთ რაღაცას, იცით რომ აი ესეა, ესეა, ესე და თქვენს რო გაგეხარდებათ. მიგრაცია ჩანს თითქოს. მიგრაცია გზა ჩანს აქ. გზა ჩანს, აგრეთვე თქვენზე არის საუბარი, იცით? საუბარი ჩანს თქვენ თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში საუბარი ჩანს და გზა. გზა, აშკარად გზა ჩანს. შეიძლება მიგრაციაში აპირებთ წასვლას და ისევ და ისევ კმაყოფილება. ფინანსური კმაყოფილება ამოდის. მოდით ახლა ეს ავიღოთ და დიდ ლენორმანს შევეკითხოთ. მე მეყვარ შემი დიდი ლენორმანი, ძალიან პოზიტიური ინფორმაცია მოდის ხოლმე მისგან. ყოველთვის. ნახოთ. ნახეთ როგორი სილამაზეა ჯერ. ნახეთ. გორია. ნახოთ, აბა, ესე იგი, რამდენად ახლოს არის თქვენთან წარმატება. რამდენად ახლოს ხართ თქვენს ჩანაფიქრთან. რამდენად ახლოს ხართ თქვენს ჩანაფიქრთან. ანუ წარმატება და ჩანაფიქრი, ნუ ვისაც რა უხარია და რასაც მიახსენს, ის არის წარმატება, ხო? იმაში მიიჩნევა ეს ადამიანი წარმატებულად. ხო და აი თქვენ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, რამდენად ახლოს ხართ თქვენ აი ამ ჩანაფიქრთან? ნახოთ. რამდენად ახლოს ხართ თქვენ ჩანაფიქრთან? კიდევ და კიდევ გეუბნებით, როგორც პატარა ლენორმანში, პატარა ორაკულში ამოვიდა, აი აქ თქვენ აღწევთ წარმატებას, დიდ წარმატებას, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებებიც. ეს არ იქნება იავარდით მოფენილი გზა, ეს თქვენც იცით ძალიან კარგად. ეს იქნება პრობლემის წინაღობების გადალახვა, ეს იქნება სოციუმთან რაღაცა ისეთი სოციუმისგან მხარდაჭერაც ალბათ დაგჭირდებათ, ამაზე მუშაობა დაგჭირდებათ და აი ეს წარმატება. ეს არის ძალიან ძალიან დიდი წარმატების არკანი. შეგიძლია დაასკრინოთ და შეინახოთ როგორც გზანკვლევი თქვენს აი ამ წარმატებულ გზაზე. ვისაც რა აქვს ჩაფიქრებული ნებისმიერ სიტუაციაში, აი ეს იქნება თქვენი გზანკვლევი. ეს ამავე დროს არის ვისაც შვილი უნდა და არ ფეხმძიმდება, ვისაც ფინანსური კეთილდღეობა უნდა და ნუ ხედავს რომ არ გამოდის რაღაცა, რაც არ უნდა ბევრი იწვალოს, ხო, ვისაც უნდა თქვა ევროპაში გამგზავრება და ვერა და ვერ წასულა, აი ესეც დაგეხმარებათ ეს არკანი. ვისაც უნდა შეყვარებულთან ურთიერთობის აღდგენა, ეს დაგეხმარებათ ეს არკანი და ყველაფერში დაგეხმარებათ ეს არკანი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი, მშვიდობიანი და წარმატებულობის არკანი. და კიდევ და კიდევ უფრო ხელი მოემართებათ იმ ქალბატონებს, ვინც ელოდებიან შვილს. გესმით, როგორც ზღვაში მრავლდება თევზი, აი რაღაცა ესე გამრავლებასთან არის, გესმით, სიმრავლესთან, სიუხვესთან არის. და არა მარტო გამრავლებასთან, არამედ ფინანსურ სიუხვესთან, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ნახეთ, თითქოს აი აქ ზღვის ქვეშ, ოკეანის ფსკერზე არის ჩაძირული რაღაც ძალიან დიდი საგანძური. თქვენ ალბათ ვერ ხედავთ აქ, ხო? ვერ ხედავთ. და ამ საგანძურზე აი ეს თევზები ლივლივობენ. ხო, ჩემო კარგებო, აი ესეთი მშვენიერი, ძალიან კარგი ინფორმაცია და მინდა გისურვოთ აი ამ არც ისე მსუბუქ გზაზე და არც ძალიან ძიმე გზაზე, მშვიდობიანად გაგევლოთ ეს გზა, წარმატებულად გაგევლოთ ეს გზა და სამყაროს თანადგომასაც გისურვებთ, რა თქმა უნდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ.
და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ ამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, რომელიც გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ვისაუბროთ? გავერკვეთ რაშია საქმე. დავსვათ შეკითხვები თქვენს, მეც ჩავეკითხოთ, გამოვიძიოთ სიტუაცია და მივაგნოთ ჭეშმარიტებას. ასე მუშაობს ტარო. დიდი მადლობა ყველას, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც ახლა იწერთ. მადლობა იმისთვისაც, რომ მისმინეთ და მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე.